ლადო აფხაზაბაზე თავდამსხმელები ამ დრომდე არ დაუკავებიათ. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი ვარაუდობს, რომ მას ფიზიკურად სამოქალაქო პოზიციის გამო გაუსწორდნენ. თავდასხმის დროს ეუბნებოდნენ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრია. ჯგუფურ თავდასხმაში ხელისუფლების მომხრეები მონაწილეობდნენ, ისინი ლადო აფხაზავას სახლში ხელკეტებით მიუვარდნენ. დარტყეს აფხაზავას თანხლებსაც, რომლის მეურვეც თავად მასწავლებელია. აფხაზავა რუსული საკანონის საწინააღმდეგო აქციებზე ხშირად გამოდის და ხელისუფლებასაც აკრიტიკებს. სამეზოში მოხდა, როდესაც ჩვენ უკვე ჩამოვედით და სადარბაზოდან უკვე სამანქანო გზაზე გვინდოდა გასვლა, უკვე შემოვიდა შავ მარკის მერსედესი ავტომანქანა, რომელსაც ჩამოწეული ჰქონდა ფანჯრები და უკვე იქიდან იწყებოდა გინება. შენ ნაციონალო, შენ ნუ ნაციონალების დედა ვატირე და რაღაცა ძალიან უშვერი სიტყვები, თუმცა ამაზე დიდად არ მიმიქცევი, ყურადღება უბრალოდ დაუკვირდი იმას, რომ აქაურები არიან ამ უბანში, ხშირად მხდებოდა ეს ადამიანი და ამას დაუკვირდი და უკვე მერე რომ გადმოვიდნენ და საბარგული ახადეს და უკვე რაღაც კიდე ქვევიდან ამოიღეს და ამოიღეს ძალიან დიდი ბეისბოლის ჯოხი, ოღონდ ხელით განაკეთები. ერთჯერ დამარტყეს ხელი, უბრალოდ ლევანის დაარტყეს ორჯერ და ჩემთვის რთული დასანახი იყო, რომ ლევანის უწყამდე. თუმცა ლევანი მისით გაინთავისუფლა თავი. უკავშირებ იმას, რომ ამ ბოლო რუსულ კანონთან დაკავშირებით ვარ აქტიური, დავდივარ აქციებზე სხვადასხვა რეგიონებში, ხვდები სტუდენტებს, ახალგაზრდებს. ერთმა მაგალითად გუში დისევლე ხამის 12 საათზე პირდაპირ საქმე მომაკითხა. რაო? რაც საქმეების გარჩევა შემო იქეთ უნდა გიჩივლოთო. ისე იგი ანუ მოგემუქრებოდნენ შენ? კი, ახლა მეუქრებოდნენ შენ ბიჭებს, ჩემს შენს ბიჭს უჩივლო უნდა რაღაც სოციალურ შუნა წავიდეო. ხან ქურდები ახსენა, ხან ძველი ბიჭები ახსენა, რა ხდება? ბეტებეჭრათ ხელში რა ხიო, სამეს ბეტებეჭრა ხელში და შენ გელახონდა და გეკეცი მოხერეს გაქცევა და გეკეცი ქალაქავნი. სამნი იყვნენ. იცნოთ ამ ადამიანს? არა, შორნავისთან რა ახლა ნარეცო შეარცანო შეხება. ასე შემთხვევაში გინახავს? კი, გინახავს, ყველა შემთხვევაში გინახავს, კი, მაგრამ შორნავისთან ჩემსოლი არის უბრალოდ შარიფოძე სკრომენი. ლადო აფხაზავა ჩვენი მეზობელია დედა, მეზობლებისთვის არის გადასარევიჟა. მე ახლა დიდი ახლოს არა ვარ, მაგრამ როგორც ასეთი კარგი კაცია და კარგაზრდის ბავშვებს ძალიან მე ძალიან კმაყოფილი ვარ მაგ კაცის მეზობლობას სწოდინ აღდა. და რამდენად სწორად მიგაჩნიათ ამ პოლიტიკური აქტიურობის გამო? ეს სწორად არ, მე ყოველ ამიმაჩნია, იმიტომ რომ მე სხვაზე. ლადო აფხაზავაზე თავდამსხმელები მომხდარს უარყოფენ და ძალადობაში თავად მასწავლებელს ადანაშაულებენ. ფორმულას ინფორმაციით დანაშაულში მონაწილე ერთ-ერთი პირი ყოფილი პოლიციელია. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება ძალადობის მუხლით დაიწყო. აფხაზავას ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა. მასწავლებელი ამბობს, რომ ის დანაშაულში მონაწილე პირებს იცნობს. აფხაზავა და ერთ-ერთი თავდამსხმელი ერთ კორპუსში ცხოვრობენ. ფიზიკური ანგარიშსორებიდან რამდენიმე საათში ქართული ოსების მხარდამჭერი აფხაზავას სახლში მიუვარდა, საქმის გარჩევა დაუწყოდა, სიტყვის შეურაცხყოფასაც აყენებდა. ბერე არა, მომიყვანა სახში, ვიყავით მაგასთან ჩიბაჩა, გოვადას დავლიეთ პატარა და რომელიდი და ლადო შეხთა კაკრას ეზოში. ამან პეტერე ნაშვამი რომ იყო, კიდე უცხო რაც ხალაპარაკი კამათი დაიწყენ და ცხა მიტინგზე აქციაზე რატო თქვი დამალულიაო მასშტაბლებების აიყო და რაო. მე მოხდა მაგენშა, მე ლადო მოუქნია ხელი. გამოვარდით. გავაზავეთ მეთქი. ჩამაგჭირ მე გამძავებს ორიიმდენი უწევს. მე ჩამევიდა მის გაზდილი ბაღა არ გუგია რაფერ და მე მეორე ჯგუფის ინვალიდი და მიცხო წემა. ვინ? ბავშვი. მე ლადო გამეიძახა პოლიცია და მიყვანენ და დავკითხე და გამომიშვი. ისინი იყვნენ როგორც ვიცით ხელკეტები შეიარაღებული. არის ხელკეტი შეიარაღებული. როცა დეოცა არის ამ. არა, როცა დაწააქცია კობა ლადო, კარგად წემა კობაი და ბაღანა. როცა წააქცია, მან მართლა წამევიდა, მანქანაში ჰქონდა ჯოხი. ამეღორ მაიც ლადო წაართა და დადგა იქ.